მოგესალმები, დღეს მე წავიკითხავ ძალიან საინტერესო რაღაცა შავხრელზე. მანამ წავიკითხავ, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე დავიწყოთ. შავი ხვრელი. შავი ხვრელი არის სივრცეში, რომელშიც გრავიტაციული ველი იმდენად ძლიერია, რომ არაფერს სინათლესაც კი არ ძალუძს მისი მიზიდულობისგან თავის დაღწევა, მისი მოქმედების არეალში მოხვედრისას. შავი ხვრელი სავარაუდოდ წარმოიქმნება მაშინ, როდესაც გიგანტური ვარსკვლავი ამოწურავს მთელ თავის ენერგიას და კვდომას იწყებს. ყველაზე გავრცელებული ჰიპოთეზის თანახმად, იგი საკუთარი მიზიდულობის ძალის ზემოქმედებით იწყებს შეკუმშვას და როდესაც მიაღწევს შეკუმშვის პიკს, ხდება რაღაც აფეთქების მაგვარი მოვლენა, რის შემდეგაც ეს ვარსკვლავი ჩაქრება, ხოლო მისი გრავიტაცია იმ ზომამდე გაიზრდება, რომ იგი დაიწყებს ყველაფრის შესუქტას სინათლის ჩათვლით. სწორედ ამ თვისებიდან გამომდინარეობს იმ ობიექტის სახელი შავი ხვრელი, ანუ სხეული, რომელსაც სინათლეც კი ვერ უსხლტება და უხილავი ხდება. არსებობს მრავალი კოსმოსური ობიექტი, რომლის დანახვაც ადამიანის თვალით შეიძლება: ვარსკვლავები, ნისლეულები, პლანეტები, მაგრამ სამყაროს უმეტესი ნაწილი უხილავია, მათ შორის უხილავია შავი ხვრელებიც. თავად ტერმინი შავი ხვრელი პირველად ამერიკელმა ფიზიკოსმა ჯონ უილერმა 1967 წელს ნიუ-იორკის კოლუმბიის უნივერსიტეტში გამოსვლის დროს გამოიყენა. ჰიპოთეზის წარმოშობა. პირველად ამგვარი ობიექტების არსებობა იწინასწარ მეტყუნა ფრანგმა მეცნიერმა მათემატიკოსმა პიერ ლაპლასმა 1796 წელს. მან აღნიშნა, რომ ნიუტონის მსოფლიო მიზიდულობის კანონის შესაბამისად ციური სხეული საკმარისად ძლიერი მიზიდულობის ძალით არ მისცემდა საშუალებას არაფერს, სინათლესაც კი, რომ მას გასხტომოდა, ამიტომაც ის უნდა გამხდარიყო აბსოლუტურად უხილავი, ანუ შავი ხვრელი. 1929 წელს მეცნიერთა ჯგუფმა რობერტ ოპენჰაიმერის, იგი შემდგომში ატომური ბომბის მამა გახდა, მეთაურობით დაამტკიცა, რომ ანალოგიური დასკვნა შეგვეძლო გამოგვეტანა ალბერტ აინშტაინის ფარდობითობის თეორიიდანაც. ალბერტ აინშტაინი ფიქრობდა, რომ ენერგიასა და მატერიას შორის უნდა ყოფილიყო კავშირი და ამიტომ მან ჩამოაყალიბა ფარდობითობის თეორია. დაკვირვებები. მე-20 საუკუნის შუა ხანებამდე თვლიდნენ, რომ რადგანაც შავი ხვრელები უხილავი იყო, მათი აღმოჩენა შეუძლებელი იყო, მაგრამ 1968 წელს რადიოასტრონომებმა კემბრიჯიდან აღმოაჩინეს ნეიტრონული ვარსკვლავები, რომლებიც წარმოადგენდნენ ციურ სხეულებს მატერიის ისეთი დიდი კონცენტრაციით, რომ ასეთი ვარსკვლავის ნივთიერების ლობიოს მარცვლისხელა ნატეხის წონა 1 მილიონი ტონას მიაღწევდა. არსებობს მოსაზრება, რომ შავი ხვრელებიც და ნეიტრონული ვარსკვლავებიც ერთნაირი გზით წარმოიქმნენ დიდი ვარსკვლავების სიკვდილის შედეგად. ვარსკვლავებს ადამიანების მსგავსად აქვს საკუთარი სიცოცხლის ციკლი. მეცნიერებმა დაამტკიცეს, რომ ნათობი, რომელიც ჩვენ მზეს მასით ათეულობით და ზოგჯერ ასეულობითაც კი აჭარბებს, მზის მასა დედამიწაზე 323,000 ჯერ დიდია, თავის არსებობის ბოლო სტადიაში, მანამ სანამ ის საბოლოოდ ჩაქრება, მოკლე დროით გადაიქცევა ზიახალ ვარსკვლავად. ის ფეთქდება და გარშემო ყრის სხვადასხვა ნივთიერებათა ნატეხებს. ერთი დღის განმავლობაში ზეახალი ვარსკვლავი გამოასხივებს იმდენ ენერგიას, რამდენსაც გამოასხივებდა მზე 1 მილიარდი წლის განმავლობაში, ხოლო მისი გარსის ნივთიერება სივრცეში უზარმაზარი სიჩქარით 10,000 კილომეტრ წამით განიბნევა. ის, რაც აფეთქების შემდეგ რჩება, შეიძლება შეიკუმშოს თავისივე მიზიდულობის ძალის ზემოქმედებით და გარდაიქმნეს ნეიტრონულ ვარსკვლავად. მაგრამ თუ აფეთქების ნარჩენი საკმაოდ დიდია და როგორც მინიმუმი 3ჯერ აღემატება ჩვენი მზის მასას, მაშინ შეკუმშვა შეიძლება იმდენად ძლიერი აღმოჩნდეს, რომ ყოფილი ვარსკვლავი შავხვრელად გადაიქცეს. მეცნიერთა მოსაზრებით, მხოლოდ ჩვენს გალაქტიკაში 100 მილიონზე მეტი შავი ხვრელია და თითოეული მათგანი შორეულ წარსულში აფეთქებული გიგანტური ვარსკვლავის ნარჩენს წარმოადგენს. ამ შავი ხვრელების მასა კოლოსალური მზისაზე ბევრჯერ დიდი უნდა იყოს, რადგან ის ისრუტავს ყველაფერს, რაც კი მის გვერდით მოხდება, ვარსკვლავთა შორის აირებსაც და ნებისმიერ სხვა კოსმოსურ ნივთიერებას თუ სხეულს. ასტრონომები თვლიან, რომ სამყაროს მასის უმეტესი ნაწილი სწორედ შავ ხვრელებში იმალება. მათ არსებობას მხოლოდ რენტგენული გამოსხივება ადასტურებს, რომლებიც კოსმოსის ზოგიერთ ადგილებში შეინიშნება, იქ სადაც არც ოპტიკური და არც რადიოტელესკოპით არაფრის დანახვა არ შეიძლება. მაგრამ თუ შავი ხვრელები უხილავია, როგორ შეიძლება მათი აღმოჩენა? პროფესორ სტივენ ჰოკინგს მე-20 საუკუნის 60-იანი წლების ბოლოს ერთი იდეა დაებადა. შავი ხვრელები მისი აზრით არც ისე შავია. გარკვეულ პირობებში ისინი გარემომცველ სივრცეში უნდა უშვებდნენ ნაწილაკებს. მათი გამოშვებით შავი ხვრელები თანდათან კარგავენ თავიანთ ენერგიას და ზომაში შემცირებისას შეიძლება აფეთქნენ კიდეც. ამ მოვლენას ჰოკინგის რადიაციას უწოდებენ და ასტროფიზიკოსების აზრით მისი ექსპერიმენტულად დაფიქსირება შესაძლებელია.
1961 წელს თანამგზავრის დახმარებით გედის თანავარსკვლავედში აღმოჩენილ იქნა რენტგენული გამოსხივების წყარო, რომლის გარშემო თავის ორბიტაზე უდიდესი ცისფერი ვარსკვლავი ბრუნავდა. არაფერი განსაკუთრებული ამ ორმა ვარსკვლავში არ იყო, გარდა ერთისა მათი გამოსხივება ძალზე დიდი იყო, იგი 10-ჯერ აჭარბებდა მზისას. მაშინ რა იყო ეს შავი ხვრელი? ეს ეგრეთ წოდებული ხვრელები შეიძლება წარმოადგენენ ორმაგი სისტემის ნაწილს. ისინიც შეიძლება იყვნენ ჩვეულებრივი ვარსკვლავების თანამგზავრები. ამ აღმოჩენას ბევრი სხვა აღმოჩენაც მოყვა. დამკვირვებლებმა ყურადღება მიაქციეს იმას, რომ გალაქტიკა M87-ში ძალიან გაიზარდა ცენტრისკენ მდებარე ვარსკვლავების სიკაშკაშე. ამ წერტილს დაუმიზნეს ორბიტალური ტელესკოპი ჰაბლი. მიღებულ სურათებზე მეცნიერებმა დაინახეს რაღაც, რომელიც ნიჟარის ხვრელში ჩამოვალი საპნიანი წყლის პატარა მორებს გავდა. ოღონდ ცის მორებში წყლის მაგვრად ვარსკვლავთა შორისი აირები ტრიალებდა. ტელესკოპის სპექტროგრაფმა გაზომა მორების ტრიალის სიჩქარე. ის განმაცნობებელი იყო 1,920,000 კმ/სთ. ამ მონაცემის მიხედვით ასტრონომებმა თავისუფლად გამოთვალეს შავი ხვრელის მიზიდულობის ძალას და მასაც. აღმოჩნდა, რომ მისი მასა უდრიდა 3 მილიარდ ერთად აღებული მზის მასას. ტელესკოპ ჰაბლისა და სხვა ორი ძლიერი ტელესკოპის ჰავაის კუნძულებზე დახმარებით მოხდა შემდეგი აღმოჩენები. ყველა გალაქტიკას, მათ შორის ჩვენს ირმის ნახტომსაც, აქვს თავისი შავი ხვრელი. იგი მის ცენტრში მდებარეობს და მისი მასა თვით გალაქტიკის მასის პროპორციულია. ამათ გარდა მეცნიერებმა დაადგინეს, რომ არსებობს მკაფიო საზღვარი, რომელიც გარშემო აკრავს შავ ხვრელს. სივრცეში მფრინავი სხეული შეიძლება მოხვდეს ამ საზღვარს მიღმა. ასეთ შემთხვევაში მას უკან ვერავინ და ვერაფერი დააბრუნებს. იგი საბოლოოდ შავი ხვრელის მსხვერპლი გახდება. ამ საზღვარს მოვლენების ჰორიზონტს უწოდებენ, ალბათ იმიტომ, რომ მის ისევე როგორც ნამდვილი ჰორიზონტის მიღმა არანაირი მოვლენის დაფიქსირება არ შეიძლება. დღეს მეცნიერებისთვის ცნობილია, რომ არსებობს როგორც მინიმუმ ორი სახის შავი ხვრელები: ვარსკვლავური და გალაქტიკური. ვარსკვლავური შედარებით პატარა. ასეთი ხვრელი წარმოიქმნება მაშინ, რაც ვარსკვლავი ჩვენს მზეზე დაახლოებით 50-ჯერ დიდი ამოწურავს თავის საწვავს, გადააგდებს თავის გარს და შეიკუმშება დაახლოებით 15-20 კილომეტრი დიამეტრის მქონე სფეროთ. გალაქტიკური შავი ხვრელები მილიარდობით უფრო დიდია, ვიდრე ჩვენი მზე. ის გალაქტიკის ცენტრში იმალება და სამყაროს თითქმის მთელი ისტორიის თვითმხილველია. დღეისთვის აღმოჩენილია 11 გალაქტიკური შავი ხვრელი, რომელთა მასაც ჩვენს მზის მასის 2 მილიონიდან 1 მილიარდამდე მერყეობს. ფანტასტები და ზოგიერთი თეორეტიკოსები თვლიან, რომ შავი ხვრელიდან შეიძლება სხვა განზომილებაში გადასვლა, სადაც შინაგანი ხდება გარეგანი პირდაპირ ირიბი და ასე შემდეგ. ზოგის აზრით კი შავი ხვრელებით დროში მოგზაურობაც კი შეიძლება. მეცნიერები დღეს უკვე ფიქრობენ, თუ როგორ გამოიყენონ შავი ხვრელების უზარმაზარი გრავიტაციული შესაძლებლობები კაცობრიობის სასარგებლოდ, მაგრამ მათი იდეები ჯერჯერობით მხოლოდ ახალი ფანტასტიკური ფილმის სცენარად თუ გამოდგება. საინტერესო ფაქტები. Ვუძოთ საინტერესო ფაქტი. გალაქტიკა ირმის ნახტომის ცენტრში მდებარე შავი ხვრელი მზეზე 4.3 მილიონჯერ მძიმეა, ხოლო მეზობელ ანდრომედას გალაქტიკაში არსებული შავი ხვრელის მასა 100 მილიონჯერ აღემატება მზის მასას. აი ესე იყო შავი ხვრელზე საინტერესო ფაქტები და მეცნიერულად დამტკიცებული გამოკვლევები, ასე ვთქვათ. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ, მაშასე კარგად ბრძანდებოდეთ.